კარგით, განვაგრძოთ. გუშინ საქართველოს პრეზიდენტი ხანგრძლივი სიტყვით წარდგა საკუთარი აპარატისა და საკუთარი ხალხის წინაშე. მოდით ვნახოთ რამდენიმე ამონარიდი ამ სიტყვიდან. ჩვენ ბევრწილად გვაქვს უკეთეს შენობები, ვიდრე აქ საფრანგეთში, ინგლისში, გერმანიაში და ასე შემდეგ. ჩვენი უფრო ახალია. ბატონო პრეზიდენტო, ხომ ვერ მეტყვით რამდენი დაჯდა ეს ახალი შენობები? ხომ ვერ მეტყვით რამდენი დაჯდა თქვენი სასახლე, სადაც დიდ ძუძუებიანი მასაჟისტი მასაჟს გიკეთებდათ? ხომ ვერ მეტყვით რატომ დაანგრიეთ თაბუკაშვილის ქუჩაზე ახლა დაშენებული სახლი? ხომ ვერ მეტყვით რამდენი უსაფკარო და სიღარიბის ზღვარს მიღმამყოფი მოქალაქე ყავთ ქვეყანაში? ვერ მეტყვით? თუ მეტყვით? ამ შენობების ხარჯზე გაღარიბებული მოსახლეობა სად კიდიათ? ამავე შენობაზე თუ სადმე სხვაგან? ჩვენ გვაქვს პოლიციის შენობები, რომელიც უკეთესია, პროკურატურის შენობები ბევრგან უკეთესია. ესეც ძალიან თანამედროვე შენობა, ახლა რაღაც საოცრებას ჩვენ ვერ შევქმნით, ჩვენ არ ვართ ჯერ მდიდარი ქვეყანება, მაგრამ ყველაფერი რაც შენდება უნდა იყოს უმაღლესი კლასის. ციხე დაგავიწყდათ, ბატონო პრეზიდენტო. ციხეებსაც საუკეთესოს აშენებთ. და აქვე ერთი შეკითხვა მებადება. ხვდები რომ სასახლე თქვენთვის აიშენეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა ვანოს აუშენეთ. პროკურატურა ადეიშვილს. იმასაც ხვდები რომ სხვისთვის თქვენ არასდროს არაფერი აგიშენებიათ. აქედან გამომდინარე მებადება კითხვა, ვინაიდან თქვენ მხოლოდ საკუთარი თავისთვის აშენებთ? ეს ახალი ციხეც ხომ არა, ისე მინდა გითხრათ რომ ჰააგაში უკეთესი კამერებია გაცილებით. სხვა შორის მე დღეს მქონდა ხანგრძლივად ვისადილე ალექსანდრე ბესტავაშვილთან, ეს არის 103 წლის ჩვენი თანამემამული, ძალიან გონიერი, დიდი პატრიოტი საქართველოს, ჩვენი დიასპორის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი ევროპაში და მე ვკითხე მას, მისი აზრით რა იყო მთავარი მიზეზი საქართველოს, ის რომ საქართველო აღმოჩნდა ასეთი ადვილი ლუკმა რუსეთის 1921 წელს. ბატონო პრეზიდენტო, 1921 წელს საქართველო რუსეთმა მართლაც იოლად დაამარცხა. ამაში გეთანხმებით. მაგრამ აქაც ერთი რამ ვერ გავიგე. რას ნიშნავს ხანგრძლივად ვისადილე? ხანგრძლივ სადილობაში გულისხმობთ იმდენივე დროს, რამდენიც დაჭირდა რუსეთს ჩვენი დამარცხებისთვის 2008 წელს? თუ უფრო ნაკლები და მენიუში რა ქონდათ? ის ხომ არა, რაც 2008 წლის აგვისტოში. აი თქვენი საყვარელი საკვები რომ იყო. რა თქმა უნდა, ისიც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური პარტიების უმეტესობა ყველაზე სერიოზულებმა. მიულოცეს გამარჯვებულებს გამარჯვება. ალასანიასთან, ჭანტურიასთან და სხვა დამარცხებულებთან ერთად ჩვენს ვულოცავთ გიგი უგულავას ამ დიდ გამარჯვებას და ვუძღვნით მას ამ მშვენიერ კომპოზიციას. Композитор Давид Тухманов, стихи Владимира Харитонова. День Победы. Как он был от нас далек, как в костре потушен таял уголек. Были версты обгорелые в пыли, этот день мы приближали, как могли. Этот день победы порохом пропах. Это праздник синевою на висках. Это радость со слезами на глазах. День победы, день победы, день победы. ხალისიანი მილოცვის შემდეგ მოვისმინოთ რაზე საუბრობდა ბატონი პრეზიდენტი. კარი ნაწილი რომელიც ეს იმიტომ რომ ხალხი არ არის ჩვენ დონეზე. აი ჩვენ ვართ მაგარ დონეზე. ჩვენ ნაცარქექიები ტელევიზორის ეკრანებზე ხშირად ვდომი და ზოგი კომპიუტერს უზის და იქ რაღაცას ქეკავს ნაცარს და ზოგი გაზეთებში წერს. აი ხალხი ვერ არის ჯერ ჩვენ დონეზე, ჩვენ სიდიადეს ვერ იგებს. ამაზე დიდი უბადრუკობა და გონება შეზღუდულობა რომ ასე ლაპარაკი საკუთარ ხალხზე ერთი რამ ვისწავლე მე ჩემი ცხოვრებით და ჩემი მათ შორის პოლიტიკური ცხოვრებით. ყოველთვის ყველა საკუთარ მარხში დაადანაშაულებ მხოლოდ საკუთარი თავი. დიდო მიხეილ, როგორი მართალი ხარ, როდესაც მათ ვინც საკუთარ ხალხს ანგარიშს არ უწევს, ნაცარქექიებს და გონება შეზღუდულებს უწოდებ. ამით შენ ღირსეულ შეურაცხყოფას აყენებ მათ. მაგრამ თქვენ ხომ მთელი საქართველოს პრეზიდენტი ხართ. ესე იგი ოპოზიციის პრეზიდენტიც,
გამოდის რომ ოპოზიცია თქვენი ხალხია. გამოდის რომ თქვენ თქვენს ხალხს შეურაცხყოფას აყენებთ. გამოდის რომ თქვენ საკუთარი ხალხის ნაწილს გონება შეზღუდულს და ნაცარქექიას ეძახით. რაც მთავარია, რადგან თქვენ ასე იქცევით, გამოდის რომ ეს დასაშვებია. გამოდის რომ მეც შემიძლია ამის გაკეთება. აი მე გამოვიყენებ ჩემს ამ უფლებას და თქვენთვის ვიტყვი, რომ ერთი ადამიანი გონება შეზღუდული და ნაცარქექია. აბა თუ მიხვდებით ვინ? ქართველია, რომელსაც აქვს 3000 წლიანი და თუ უფრო მეტია გამოცდილება გარჩევის, ვინ არის მოღალატე და ვინ არის პატრიოტი, ვინ დააკარგია დამოუკიდებლობა, ვინ იბრძოლა მის შენარჩუნებას, ვერ მიხვდება რას აკეთებ. და რისი თქმა გინდა ამეთი. ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინა ამარჩენებს, მაგრამ მართლა მინდა ყველას უთხრა, ყველა პასუხისმგებელ სუბიექტს საარჩევნო კამპანიის დიდი მადლობა. აი, აქაც გეთანხმებით ბატონო პრეზიდენტო, სავსეა საქართველო იმ ადამიანებით, ვინც რუსებთან თანამშრომლობს. მინდა გაგახსენოთ ერთი სიუჟეტი. შპს ევორდის 100%-იანი წილის მფლობელი შპს Capital Vostok Limited-ია. მის ერთპიროვნულ ხელმძღვანელად კი საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით დღეს CSKO-ს მოქმედი თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილი სახელდება. ბიზნეს საქმიანობა აკრძალული მით უმეტეს წარსულში არ არის, მაგრამ საინტერესოა. რატომ მალავს ბატონი ხარატიშვილი ამას თავის ბიოგრაფიაში? ნაკლებად სავარაუდოა დავიწყებოდა, რადგან ეს ამონაწერი 2010 წლის 20 იანვარს არის გაკეთებული, ის კი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის უფლებამოვალეობის განხორციელებას ოფიციალურად სწორედ ამ დღიდან შეუდგა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ მის ბიოგრაფიაში კი Capital Vostok-ი არსად არის ნახსენები, მხოლოდ წერია, რომ ის 2010 წლის ჩათვლით იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი. მუშაობდით თუ არა თქვენ სამშენებლო კომპანია Capital Vostok-ში? მე არა. მე მქონდა ერთი თვის განმავლობაში საქმიანობდი მათთან ერთად ერთ-ერთ პროექტზე, თუმცა როგორც ასეთი მე მათი, ასე ვთქვათ, პროექტის ის არ ყოფილვარ თანამშრომელი. ხო, არა წერია. იმიტომ რომ მაშინ მუშაობდი საერთაშორისო კომპანია KPMG-ში და ერთ-ერთ პროექტზე მათ უწევდი დახმარებას კონსულტაციების სახით. გავაგრძელოთ პრეზიდენტის სიტყვის მიმოხილვა. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ერთადერთი სასუქი, რაც სახელმწიფოებრიობის ნაყოფიერ მოსავალს იძლევა, არის კანონიერება და სამართლიანი გარემო. მე დღეს ვიყოფები საქართველოს პროკურატურაში და მინდა ხმამაღლა განვაცხადო, რომ თუ კი რაიმემ შესაძლებელი გახადა ის, რომ საქართველოს უკანონოებისა და კრიმინალის მორევიდან ამოვიდა და დღეს წარმოადგენს სრულფასოვან სახელმწიფოს, რომელიც ესწრაფის დემოკრატიულ განვითარებას პირველ რიგში ეს არის ჩვენი სამართალდამცავი სისტემის და პროკურატურის თანამშრომლების წარმოუდგენელი ძალისხმევის და თავგაწირის შედეგი. მართლაც და ძნელია არ დაეთანხმა. მაშინ როცა ღირსეულად დაისაჯნენ გირგვლიანის მკვლელები, ვაზაგაშვილის მკვლელები, ბუტა რობაქიძის და სხვების მკვლელები. 7 ნოემბერს მშვიდობიანი მოქალაქეების დამრბევები, 15 ივნისის ჟურნალისტების, 6 მაისის საკუთარი მოქალაქეების თვალებზე მონადირენი. გავაგრძელოთ? თუმცა მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ, რადგანაც გასაკეთებელი კიდევ ბევრი. აი ახლა ვნახოთ რეკლამიცინი. ხართ სახლში და დამძიმებული გაქვთ სული არჩევნების შედეგებით? სპეციალურად თქვენთვის გამოვიდა ახალი ანტიდეპრესანტი აბების სახელწოდებით ვადამდელი გაყალბებული საპრეზიდენტო არჩევნები. იკითხეთ ხალხმრავალ ადგილებში და მიიღეთ მხოლოდ მებრძოლი ოპოზიციონერის რეცეპტით. ანტიდეპრესანტი ვადამდელი გაყალბებული საპრეზიდენტო არჩევნები. თქვენი 7 წილის მყარი გარანტია.